Nebismieri sahemtipos mdgradoba medegoba, es erteti fundamenti gansakutrebi tanamedrove samparoshi, es aris misi, as vtkvat, psikhologiuri, moraluri, sainformatsio mdgradoba. Sazogadoebis ertianoba, unarebi sheinarchunos, psikhologiuri medegoba, moraluri medegoba, svadasva krizebis dros. Am qualapris წინამდებ ბრძოლის მთავარი ხერხი ეს არის საინფორმაციო ფსიქოლოგიური ოპერაციები და კამპანიები. შესაბამისად, თუ ამ მიმართულებაზე სახელმწიფო არ არის ძლიერი და მენდეკი, ის ნებისმიერი კრიზისის დროს არის განწირული იმისთვის, რომ ძალიან სერიოზული პრობლემები ჰქონდეს. Kremlin მხოლოდ სამხედრო შეიარაღებით არ ებრძვის მოწინააღმდეგეებს. Ექსპერტების შეფასებით, მსოფლიოში რუსეთის ფედერაციის მხრიდან საინფორმაციო ომი სულ უფრო ფართო მასშტაბებს იძენს. Europis ქვეყნებიც ებრძვიან რუსულ პროპაგანდას, რადგან მოსკოვი მუდამ ცდილობს გავლენა იქონიოს საზოგადოების განწყობაზე. Პუტინის მიზანია მისთვის სასურველი ფსიქოლოგიური გარემო შექმნას იმ ქვეყნებში, სადაც მის პოლიტიკას არ ემხრობიან. Გამონაკლისი არც საქართველოა. Ექსპერტთა აზრით, დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან საქართველო მოსკოვის მტრული განწყობის შემცველი გზავნილების სამიზნეა. Propaganda care de oprotzile de bani, cina s-a arceno periodici, imitorom cina s-a arceno periodici, temperatura magaliaris, politicul partiei upro, Moscova de bi, htebian, scoada s-a examinat, imarta s-a zgadat de bani upro, tidi reagire bis, etapse de reagire bis, faza și amoțane bi, romelic am propaganda s-a aux, aris, tama greveli, s-a zgadat de bani, samitom, u agresat mișolovania, scoada s-a actoris frida. Საქართველოს უნივერსიტეტის უსაფრთხოების პოლიტიკისა და ნაციონალიზმის კვლევის ცენტრმა გამოაქვეყნა კვლევის შედეგები. Კვლევაში გაანალიზებულია, როგორ აღიქვამენ სახელმწიფო მართველობითი რგოლი და ძირითადი პოლიტიკური პარტიები მტრულად განწყობილი ქვეყნის რიტორიკის საფრთხეს. Კვლევის ავტორთა განცხადებით, საქართველოს პოლიტიკური სპექტრი არ არის მზად ეფექტიანი წინააღმდეგობა გაუწიოს რუსულ დეზინფორმაციას. Განსაკუთრებით რთული ვითარებაა რეგიონებში, სადაც მსგავსი გზავნილების ასარიდებლად არანაირი მექანიზმი არ არსებობს, ამბობენ კვლევის ავტორები. Politicuri spectri, politicuri sistema de ziritadi politicuri motamașevi, așa cum actorii, ceveni sacartos politicuri sistema și metad motua de viarian, rusul dezinformații, sta propaganda disminuă, es ari sucă motsemuloba, es dat ginda amplevis mihedvit, dar amplevam ziritad sa interesura mačuena, anu ertis muhri, zogadat politicuri sistema și de politicuri spectri și arar se bops politicuri erdgori neba, romagia republic, nas rusul dezinformație de propaganda, robot sa realuri sa Expertă ნაწილი ხელისუფლებას აკრიტიკებს. Ისინი თვლიან, რომ სახელმწიფოს მართველობითი რგოლი არ ეწინააღმდეგება იმ მტრული განწყობის შემცველი გზავნილების გავრცელებას, რომლებსაც უსაფრთხოების კუთხით პრობლემების წარმოქმნა შეუძლიათ. Რომის მაგალითად, სახელმწიფო იყოს დღეს მისი შტოები ხელისუფლება, ასე ვთქვათ, ის მთავარი ინსტრუმენტი, რომელიც მას კანონმდებლობით აკისრია, რომ ებრძოლოს ნებისმიერ ანტისახელმწიფოებრივ Propaganda este să informații narrative, este titonare, este favorit scarul zgausi, am trăit zgausi narrative, cartele, sunt spirit, pe care nu mi-e urât, rusul propaganda este zgauni. Sirt nici nu l-am, na ceamu ca la cosa zocat, pa medii sroli, ari uzar mazari, am șem tohevași. Da, este ari ubrat mokala kebi, romle bit universitete, bi scole, bi olgan, ari nici nu l-am, nu ragat, sa tipis gazre, pa imisa muhte, sramde, nici nu l-am, ni rasu asta, ali trogur vas რა ინფორმაციას ვეყნობით, როდესაც ინფორმაციას ვავრცელებთ. Თანამედროვე მსოფლიოში, როდესაც ინფორმაცია უცხოდ ნაკადად მოედინება, მნიშვნელოვანია დამაზიანებელი გზავნილების იდენტიფიცირება. Ექსპერტთა აზრით, არაკეთილ განწყობილი ქვეყანა ყველანაირად ეცდება საზოგადოებრივი აზრი თავის სასარგებლო ჩამოაყალიბოს და უსაფრთხოების კუთხით პრობლემები შექმნას. გიორგი თუხარელი, ევრონიუს, ჯორჯია.